Irakli Gharibashvilis garemotsvis datkhovnas savaraudo tsin Bidzina Ivanishvilitan shekhvedra uzghoda 1 dekembers shemdgaris saubris shesakheb informatsias presa bejdavs. Ar aris gamoritskhuli radikaluri gadaqvetelobebi mediashi gavtselebul im informatsiasats ukavshirdebodes romelshits khelisuflebis umaghles eshelonebshi arsebul biznes interesebze iqo saubari. Faktia rom qvela vins dges tanamdeboba datova premieris tanakundelia. Bidzina Ivanishvilitan 1 dekembers gvian ghamit gamartuli shekhvedris detalebi premierma 4 dekembers dabejda. Statiis shinaarsi, romelzets gamotsema konfidentsialur tsqaroze daqtnobit tserda, qopili premieris zvia Jankarashvilitan da Irakli Gharibashvilitan saubars ekheba. Statiashi natkvamia, rom Bidzina Ivanishvilma zvia Jankarashvilis tanam Statiis shinaarsi, სახელმწიფო კანცელარიის პრესსამსახურში კატეგორიულად უარყვეს, თუმცა დღეს ზვია ჯანყარაშვილთან ერთად თანამდებობა მასთან დაახლოებულმა პირმა, რომან ჩხენკელმაც დატოვა. Ორივე მათგანი მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ირაკლი ღარიბაშვილის და მისი სიმამრის, თამას თამაზაშვილის გარემოცვად და მთავარ დასაყრდენად ითვლებოდა. Ჩვენ გვინდა წარმოგიდგინოთ კონკრეტული სქემა, როგორ ხდება დღეს საქართველოში ცოლის დადასავების მეშვეობით ფულის კეთება. Premier-minister Irakli Gharibashvili Simamris, Tamas Tamazashvilis Dishvilis, Zvia Jankarashvilis business interesebs, bolo tveebis ganmalobashi araerti statia da gadatsema daetmo. Saubari kartul ocnebashi klanur martvelobaze da Tamas Tamazashvilis gavlenebze jer kidev Gharibashvilis premierobamde daitsqo, rotsa opozitsiam mashindel shinagan sakmeta ministrs tsolis natesavebis maghal tanamdebobebze danishnis gamousaqvedura. Tven arxmeniat meugznatsavi arxmetsavi. Nepotizmis shesakheb gaketebuli ganzkhadebebis avtori pikrobs, rom Zvia Jankarashvilis da misi garemotsvis tanamdebobidan gadaqeneba piradat Bidzina Ivanishvilis gadaqvetileba. Mizezat Irma Nadirashvili impaktebs sasakhelebs, romelzats opozitsia da media aktivurat saubrobda. Არაფორმალურად იმართება, დამოკიდებული ვართ რამადა ღარიბაშვილების და თამაზაშვილების კლანს, როგორ ხასიათზე გაიღვიძებს ბიძინა ივანიშვილი, ამ ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. Მხოლოდ გვერდზე გაწიო, მას მერე რაც ასობით მილიონი მოიპარეს, მე არ თვლი, რომ ეს არის თანაზომადი საშელი ღარიბაშვილის კლანისთვის. არ ვიცი, ზუსტად პირადად გადაწყვეტილები. Ირაკლი ღარიბაშვილის ცოლის კიდევ ერთ ნათესავს ლექსო თამაზაშვილს, რომელიც ქართული ოცნების წევრია, საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით კომენტარი დღეს არ გაუკეთებია. Ზვია ჯანყარაშვილის გადადგომის მიზეზებზე უმრავლესობის სხვა წევრებმა ისაუბრეს. Მან მიიღო ეს გადაწყვეტილება გამომდინარე იმ უამრავი ჭორმართლისგან, ჭორაობისგან, თუ ზოგჯერ პატარა სიმართლის გარეშე ჭორი არ არსებობს ამბებიდან გამომდინარე, რაც მუდმივად იყო მედიაში. Ზვია ჯანყარაშვილი ქართული ოცნების აღმასრულებელ მდივნად რამდენიმე თვის წინ დაინიშნა. Პარტიულ პოსტზე თამას თამაზაშვილის დიშვილმა გენერალური ინსპექციიდან გადაინაცვლა. არამირჩევია ნათესაური ნიშნით. Армии შეურჩევ როგორც პროფესიონალი ზვია დიზევლაპარაკობ. Ზვია ჯანყარაშვილს ოპოზიცია თამაზაშვილების კლანის ერთ-ერთ ოდიუზურ წარმომადგენელს უწოდებდა და კორუფციაში ადანაშაულებდა. Რამდენიმე დღის წინ ნაციონალურ მოძრაობაში ჟურნალისტებს ის სქემაც წარუდგინეს, რომლითაც ღარიბაშვილის სიმამრი და მისი გარემოცვა ინფრასტრუქტურულ ტენდერებს იგებდა. დღეს კი ინფრასტრუქტურის სამინისტროში ახალი კადრი, ბიძინა ივანიშვილის გუნდის წევრი ნოდარ ჯავახიშვილი მივიდა. დღევანდელი გადაწყვეტილებები კიდევ უფრო ამძაფრებს ოპოზიციის და მედიის წარმომადგენლების ვარაუდს იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილი სადამსჯელო ღონისძიებებს შესაძლოა სხვა ადრესატები წყავდეს. Ესე თქვა, რომ ბატონ ღარიბაშვილიც გამოვიყენა ცუდ სიტყვას, მაგრამ პოლიტიკურ ლაფათკაზეზეც და მას ალბათ კოალიციაში უკვე მომხდარდა დაგეგმილ საკადრო ცვლილებებზე ქართული ოცნება პოლიტსაბჭოს ხდომაზე იმსჯელებს, რომელიც სავარაუდოდ ხვალ გაიმართება.